დღესაც განსხვავებულ საჯარო გაშლას შემოგთავაზებთ სამი სხვადასხვა დასტიდან სამ-სამი ტრიპლეტით შევიტყოთ პირადი ცხოვრების შესახებ, ჯანმრთელობის შესახებ და ფინანსების შესახებ. პირველი დასტა გახლავთ ვიკანური ტარო, ანუ მწვანე ჯადოქრის ტაროსაც ეძახიან და ყველაზე კარგად ეს დასტა ყოველ შემთხვევაში ჩემთან საუბრობს ხოლმე პირად ურთიერთობებს. მას ასე ვნახეთ პირველი ტრიპლეტი მათთვის, ვისაც პირადი ცხოვრება აინტერესებს. ხოლმე უნდა დაგწყვეტოთ, ამჯერად არ მეყვარს ხოლმე, მაგრამ თქვენ სასიყვარულო სამკუთხედში იმყოფებით. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ამ მესამე ადამიანს ანუ მას, ვინც თქვენ ორს შორის დგას, იცნობთ და შესაძლოა მეგობარიც გეკონათ. მაგრამ ეს ნამდვილად სასიყვარულო სამკუთხედია და ნამდვილად არ არის სახარბიელო მდგომარეობა. თქვენი პარტნიორი ხშირად იმიზეზებს საქმეებს, შესაძლოა კარიერულ ნაბიჯებს, შესაძლოა ძალიან დაკავებულად აცხადებს თავს, მაგრამ სინამდვილეში ემოციების ძალავს თავადაც კარგად არ იცის სხვათა შორის. ვერ გაუკეთებია არჩევანი, მაგრამ ზოგადად მგონია, რომ თუ ადამიანი იმყოფება ურთიერთობაში პარალელურად ორ ან რამდენიმე ადამიანთან და ფიქრობს არჩევანის გაკეთებაზე, ასეთ ადამიანთან ცოტა რთულია წარმოიდგინო, როგორ გაგრძელდება თქვენი შემდგომი თანაცხოვრება ან ურთიერთობები ზოგადად. იმიტომ რომ არასაიმედო, არასანდო, ჩემთვის ასეა ყოველ შემთხვევაში, არასანდო ადამიანია, რომელზეც დაყრდნობაც რთულია. აქვე მინდა გითხრათ, რომ არ არის გამორიცხული ენერგეტიკული ზემოქმედება მასზე, რის გამოც შეიქმნა ეს სამკუთხედი, თუმცა ამ ასე ვთქვათ, მავნე ენერგეტიკულ თამაშებში მარტო არ არის. ანუ მე ვფიქრობ, რომ ის ზოგადად დაინტერესებულია სავარაუდოდ მაგით, ყოველ შემთხვევაში ასეთი მიღმიერი სფეროებით და საკმაოდ ძლიერიც ჩანს ამ საკითხში. თუმცა თქვენი ურთიერთობისთვის ამას მხოლოდ ის მნიშვნელობა აქვს, რომ იმყოფებით კიდევ ვიმეორებ სასიყვარულო სამკუთხედში და არჩევანი თქვენზეა, როგორ ფინალს მოისურვებთ. ეს პირველი დასტა. შემდეგი, როგორც უკვე ვთქვი, გახლავთ ჯანმრთელობის შესახებ ტრიპლეტი. ზოგიერთი თქვენგანი ყველა არაცხადია, სავარაუდოდ ელოდება ბავშვს და ეს სულაც არ გახლავთ ჯანმრთელობის ცუდი მდგომარეობა, უბრალოდ შესაძლოა რაღაც უსიამოვნო ნიშნები ახდეს თან, უსიამოვნო პროცესები, თვალსაზრისით, რომ თავს ვერ გრძნობდეთ თულად კარგად, ჯანსაღად, ჯანმრთელად, მაგრამ ეს სიხარული, შვედეს ორი სიხარული ნამდვილად გადაწყვეტს ამ თქვენს დროებით ცუდად ყოფნას. ასევე ჯანმრთელობაზე შემიძლია გითხრათ, რომ
და ეს სავარაუდოდ უკვე სხვა ადამიანებს ეხება და არა მათ, ვინც ბავშვის შვილის მოლოდინშია. ჯანმრთელობის პრობლემა კი გაქვთ გარკვეულწილად, მაგრამ ეს დაავადება რაღაცნაირად თითქოს ჩუმად შემოგეყარათ. თითქოს არავითარი წინაპირობა არ არსებობდა იმისათვის, რომ თავი ცუდად გეგრძნოთ, ან თავს ცუდად გრძნობდეთ, მაგრამ რაღაცნაირად ეშმაკურად, ვერაგულად შემოიპარა ეს დაავადება თქვენში. რაც იმას ასრულებითაც აღნიშნავს, რომ ეს უიმედოა, უბრალოდ გჭირდებათ მეტი მოძრაობა, გარემოს შეცვლა, სუფთა ჰაერი, სხვათა შორის მზე, პალმები და სუფთა ჰაერი სასწაულებს ახდენს ხოლმე. საკუთარ ყალზე მაქვს გამოცდილი. მოკლედ, აუცილებლად გჭირდებათ გარემოს შეცვლა, ყოველ შემთხვევაში ძალიან სასურველი იქნებოდა. და თქვენ მოერევით ამ დაავადებას იმ შემთხვევაში, თუ ჯანსაღი ცხოვრების წესს მისდევთ, თუ საკუთარი თავით დაკავდებით და არა იმითი, რომ რაღაც სხვა საზრუნავით დაკავდეთ. ადამიანების დიდ ნაწილს ჩვევიათ ხოლმე, რომ ყველა ტვირს და პრობლემას საკუთარ თავზე იღებენ და ამას არ გირჩევდით, იმიტომ რომ ხარებით მუდამ მოგიწევთ ამ უღრის დარება და სამწუხაროდ აქ არავინ მოგეხმარება, მხოლოდ საკუთარი თავისი მეგრინა გქონდეთ. ამიტომ გაუფრთხილდეთ ჯანმრთელობას, შეიცვალეთ გარემო, დატკბით ცხოვრებით და ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას და ახლა მოდით ნახოთ ფინანსები. ტრიპლეტი მესამე დასთან. ფინანსების გარკვეული ნაკადი შემოედინება თქვენს ცხოვრებაში, თუ ამ წუთში არა, ყოველ შემთხვევაში უახლოეს მომავალში ნამდვილად იქნება ეს ასე და თქვენ სრულებით სამართლიანად მიიღებთ ამ ფინანსებს, ანუ როგორც ჩანს, დიდი ხნის მოლოდინში ხართ, ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ხანი ნამდვილად ელოდებოდით ამ ფინანსების შემოდინებას, ხან უიმედობა გიპყრობდათ, ხან პირიქით იმედი გქონდათ და ბოლოს და ბოლოს თქვენს ანგელოზურ მოწმინებასაც რასაკვირველი აქვს საზღვარი და ბოლოს და ბოლოს ეს ფინანსებიც მოვიდა. ეს არ არის ასე ვთქვათ მორევებით მოვარდნილი ფინანსური ნაკადი, მაგრამ თქვენ უკვე მართლაც დაინახავთ, რომ ფული შემოდის. ეს იქნება სრულიად სამართლიანი იმის სანაცვლოდ, რაც თქვენ უკვე გამოიარეთ. ოღონდ როგორც მე აქ მესამე არკანი მეუბნება, ამ ფინანსებს უნდა გაუფრთხილდეთ. არ დახარჯოთ უბრალოდ ახირებებში, არ დახარჯოთ უბრალოდ ლამაზ ნივთებში, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და გლობალური ბიზნესთვის გამოიყენეთ ასე უფრო სასარგებლო იქნება. ინვესტიციას გააკეთებთ კიდევ უკეთესი და მაშინ თქვენი ფინანსები თქვენს ხელთ იქნება და თქვენ შეძლებთ მათ გამრავლებას. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველას, ვინც მიყურებს, ვინც მოიწონა ჩემი ვიდეო ეს და წინა ვიდეოები. თხოვნა მაქვს გავაიწეროთ ჩემი არხი, რადგან ამით ძალიან დაეხმარებით არხს განვითარებაში. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ. ბედნიერებას გისურვებთ, როგორც ყოველთვის. მომავალ შეხვედრაზე.